Da, ai. Ყველანი გათანგულები, მინგრეულები. მე უკვე ფეხბურთზე, ფეხბურთში არის 100 წუთი. ეს არ დაღვიო ფეხბურთის ყველები. Bayern, Bayern. Bayern და აი გუშინი ვინა ისეთ თამაში მაინც ხო ერთ წუთს ვერ მოდიდებული. ეს რა? ეხლა ახს რეალს მოგებული აფეთქება. ძილის გაკვეთილები მოდი ფერმერი. ეს ზეულური. ამ ბაიერნი პირველად აფეთქება. ეს ეს აბა წავიდა პელები. მარი იგები ჯერჯერ დაგიგები. შემართება ხედავთ აგერ წელალე ფორმაში არის გულშემატკივრები. ის სანდრძი არის ის გაგიქმულა. გონი რამდენი უნდა ხან 5-ია რა ხო 5 და 5-დან მაინჩი 5 ხო 2-დან აა 2-ი არ მინდა იწება იწება 11 წეტრიანი დარტყმების სერია ბიჭო რამდენი სერია ოპერაცი ბიეჯი ხეს გონათან გოლი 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 ალაბა იმან ჩემ მაგმუნ მოჩი ჩემ შეიძლება დაიტანა ჩემ შეიძლება და ფონზობებულა არ გამომართა გასულა ვე რონალდო არ ნახლოა და ნახლოა 11 მეტი რონალდო ეს შეიძლება მაგეთა ეგრევე მაგე აი სპინა ნი ვარ გავიდა არა აი აი აიღო! აიღო! ოღარი! ფინალში გააფუჭა, როცა მანჩესტერში თამაშობდა, ახლა გადამწყვეტ მომენტში კიდევ ერთხელ გააფუჭა დეზერმეტრიანი, რომელიც შეიძლება გადამწყვეტი გამოძიოს დირაქტია. ამავე ლაპარაკი. სამ რეზერვა, რეზერვა. ნუა გამოიწვია დაწყეთ მართულება და რონალდო პედალი. რონალდო შეხერვე გასილას. ბაიერნ. ორეზა. გოლი. გოლი. Yes! Salakitan! Yes! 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 და ორჯერ ვიდა უკვე. ვაიმე რა მაგარია. და კაკა. მე შედავს. ეს კაცი რა მიგიურია. ვაიმე როგორ ეს. ბაიერ, ბაიერ. მაუარა, მაუარა. რივეო, ბიჭო. შე აღარ მოიგეს მესამე წუთი. რაღაც მოიგეს. მესამე წუთი აი გოს მე ნოიერი ჩემ ფპს-ში ეგრე ბარსაში გადა. შემართება? რეალი რეალი აი ჩა დადამიღე რეალ რეალი მესისება შვილო წავიდა კროსი ძმა ძმა გამოვენი არა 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 შეფარი შევადგენ მესამე პენალტი იქით მუხეში ვაიმე რა ქნამე კარე დაფაობა ესპანელი მაინც ყველაზე ხტომი ბაიერტა რეალის კაპიტნის ძინა აღდგა კაპიტნების ლამი ვაიმე! ვაიმე რა ხდება? აიღო! აიღო, ბიჭო! გაატარა ანგარიში. ორი რამოსის ხელშია ბევრი რა. თუ რამოსმა აცილა და შემდეგი პენალტი მიხელება გაიტანეს, ამით ყველაფერი დამთავრდება. სერხიო რამოსი, ნოიერის ძირაავდეკ. ეს გეიტანს და ბარგი აცილა. ნოიერი. კაი რეებს ხან. ვაიმე სიყური, ბიჭო. ლია საინტერესო კადრი. აუ მე ვის გადავხვიო ხელი. არა, არა. აუ! აი რა, აი რა. აი რა. აი რა. ბიჭო, ბიჭო, შუაიცა. ხედაიქ, რა მოსვა ეს ყოველთვის ახდება? ბაი მიჩემი. და
Vayne. Şuayna, şuay işte ay gırda o iki. Şemiyor oğlum. Ama bazı tam o ki de bu. Lan lan öyle dostlar. Tamite Tigers, Bayern. Tuga itara, Şuayn Tiger var. Reali Bolo. Götü raga o ki tuşan kaçın. Sarı kulminasiya. Yavandı zaramuzi. Sağ ol sarı tapak bursu zaramuzi. Ugur. Zantarda şoruyor bu iş. Gibi vatı bu. Usta kayın kargi per bursu. Sönü büstüs. Dayıkan lakot. Lakot. Tatya Şuayn Tiger'i. Vay be. Bayern'de final. Şirmanın bol gaytaros. Gol için gayta. Gol! Gol gol da var tane bir tane. Gol! Güzel oldu. Oğlum Bayern şimdi ne kadar. Nasılsınız? Gelip bu tane bir yarıyor. Vay mi? Gazi gevşeyi dobeş. Finali Chelsea. Chelsea Bayern'i şu an işte ayı geliyor. Gayr kovukum. Finalisti gayr kovara. Siyo, siyo, siyo. Çavadi, çavadi. Kargi. Kargi. Kome mi umetsin? Baya, baya.